საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაცია რადარამის მოწვევით თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის მწერალი კეთრინ შულცი ესტუმრა და უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში შეკრებილ აუდიტორიას საკუთარი წიგნზე სახელწოდებით „როცა ცდები ფილოსოფიის, ფსიქოლოგიის, რელიგიის, პოლიტიკის და ყოველდღიური ცხოვრების მრავალფეროვანი ადამიანური ფენომენის მაგალითები განუმარტა. როცა ცდები მსოფლიო ბესტსელერების სიას მიეკუთვნება და ის არასამთავრობო ორგანიზაცია რადარამმა თარგმნა ქართულ ენაზე.“ წიგნის ავტორი კეთრინ შულცი ფილოსოფიის ფაკულტეტის კურსდამთავრებული ჟურნალისტი, მწერალი და ბლოგერია. My overall impression is basically just ძალიან დიდი შთაბეჭდილებების ქვეშ ვარ. დიდი ენერგია მოდიოდა ამ სტრეს საზოგადოებიდან. ძალიან ცნობის მოყვარე ხალხი ხართ, მაგრამ ძალიან არ განსხვავდება სხვადასხვა ქვეყნების აუდიტორიები. ყველა საინტერესებს, რატომ უშვებ შეცდომებს და რა არის მიზეზი იმის, რომ შემდეგ არ გვინდა ამის აღიარება.